გესალმებით მეგობრებო, ყველას მე ვარ ხო და დღეს ვიღებთ ისევ car parking-ს დაგიბრუნდით მეგობრებო, car parking-ით. ცოტა იყოს ახლა ნახვები და ლაიქები მოგვემატა. გამომწერებიც მოვახერხეთ და აქტივი მოემატა ჩვენ არხს. თორე ისე ძალიან PUBG-ს და Brawl Stars ძალიან ცოტა ნახვები გვქონდა და მაგიტომაც აღარ გადავიღებ PUBG-ს და Brawl Stars-ს, იმიტომ რომ ძალიან ცოტა ნახვები ქონდა. კარგით, დღეს ეხა მიხვდებოდით სათაურიდან გამომდინარე, car parking-ში გამოვიდა განახლება და დაამატეს აი ეს მანქანა, რომელიც უკვე ვიყიდე. გავყიდე ჩემი ერთი მანქანა 1,400,000-ად და ვიყიდე შემდეგ აი ეს მანქანა 1 მილიონ, არ ვიცი აღარ წესიერად. ხო, კიდევ გამოვიდა მეგობრებო, ეხა განახებთ ზუსტად. აი ეს Ford-ი ხო ეს კაცო? ხო, Ford-ი. აი ეს მანქანები გამოვიდა მეგობრებო. და ეხლა ნახე რაც არ მიყიდია და რაც ნამდვილი ფული ღირს და რაც ესა. მაგაზე რაც ვერ ვიყიდე რა. მაგაზე გადავიდეთ ეხლა. გამოვიდა კიდევ აქ ნიუებში გადავინაცვლოთ. ხო და გამოვიდა აი ასეთი მანქანა კიდევ, ასეთი უმაგრესი მანქანა 2000 ქოინად. შემდეგ ეს კი განახეთ, ამაზე მინუს 70% ფასდაკლებაა, თორე ისე 79 ლარი ღირს და ფასდაკლებით ხო 24 ლარი, მაგრამ რა ამბავია ხა ეს ფასდაკლება რო აღარ იქნება ამ ფერარში, როგორ უნდა მიცე 79 ლარი, არ ვიცი მე არ ვიცი. და აი ასეთი მანქანა, რომელიც ღირს 59 ლარი. აი ასეთი მანქანა. და აქედან მხოლოდ მოახერხე ამ ორი მანქანის ყიდვა, რაც განახეთ. ჯერ ამას გავატარებთ, მეგობრებო. ანუ არც დატუნინგებულია, არც არაფერი, თავისთვის არის, ანუ თავის ტუნინგზეა მანქანა რა. როგორ რაც ვიყიდე. კარგი, ჯერ გავატაროთ აი ეს მანქანა როგორია ვნახოთ. ხო, კიდე მეგობრებო, ამ მანქანას გავატარებთ აი აქ. ან და არა, აქ არ გავატარებთ. აი პროსტა ნახე, ეხა ვინც შეხვალთ ამაში, შედით ამ მაპში რა. აი იმიტომ რომ ახალი განახლება და ვისაც გაინტერესებთ, შეგიძლიათ ნახოთ. ახალი მაპი დაემატა. მე შევალ city-ში. ეს ზღვის რაღაცა მაპები დაემატა. უბრალოდ აქ აზე არ ვარ არაფრის და ამ მაპზე და მაგიტო შევდივარ city-ში, რომ ავტობანზედაც გავიდეთ და განახოთ ამ მანქანის სიჩქარე და ყველაფერი რაც შეუძლია ამ მანქანას. ხმას მოусმინოთ მანქანის. ცოტა ავწიოთ ხმას. ეს ძალიან არის. ოჰო, ძალიან მაგარი ხმა აქვს მეგობრებო. ამას სპორტულად ავაწყობ, ანუ სპორტულად მირჩევნია ავაწყო მეგობრებო ეს მანქანა და ცოტა სად გამომირბინა? ვახ ბიჭო რა გავაკეთე? იმან კი დამეტაკა, მაგრამ ეს ორი ბორბლით ვატარებთ მანქანას. ვახ, რა აბა დრიფტი თუ შეუძლია ამ მანქანას. აბა ამ მოსახვევში ეხა რამდენად კარგად შევა. არა, არა. იგდებს. რავი, ძალიან კარგადაც არა, დრიფტი არ შეუძლია მანქანას, ვერ ვრდრიფტავ ამ მანქანას. სად დადგებიან ხოლმე? ვა, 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 რა შევედი? ვიცი, აქ პოლიცია ერთა მაჯარი მოსერთი. წავედით. 160-ით მივდივართ. აქ მოსახვევია, ფრთხილად, ცოტა გაზა ავუშვათ. გავაგრძელოთ. გავუშვათ, გავაგრძელოთ და მთლიანობაში კაი მანქანაა. თან ძალიან კარგი, იმიტომ რომ 200 დავტუნინგებენ მანქანაზე, კაია, 200-ზე მეტით მივდივართ უკვე და იმედია, ვიცოდე რა, რომელზე დაკეტავს ერთი, მაინტერესებს. რომელზე დაკეტავს, აბა? 120. კაი ჩქარა მივდივართ. 130. იცოდე. და დაკეტე ბიჭო. 134, 135, 136, 140, 145. ვა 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 ვა. 145 წავიდა რა, ამ ავტობანზე შეგიძლიათ 145-ითაც იაროთ ამ მანქანით. კაი. მოდი ეხა იმას ჩავხედოთ სალონს, ანუ სალონი არ ვიცი რატო არა აქვს. რატო არ ჩანს? კარგი. მოდი, ასე ეხდება თან კარები და ჩვეულებრივად. მოდი ჩავხედოთ ეხა კაპოტს. კაპოტი გავაღოთ. არაჩვეულებრივია კაპოტიც. და მოდი საბარგული ავხატოთ ეხა. აჰა, ძალიან კარგი. კარგით მეგობრებო, ეხა გადავინაცვლოთ შემდეგ მანქანის განხილვაზე. წავედით. და კარგით მეგობრებო, დაგიბრუნდით. ისევ ჩვენი ახალი მანქანით, რომელიც ეხლა გამოვშვეს ამ განახლებაზე. მაგარი ეს Chevrolet ხო კაცო? ეს Chevrolet-ია. ასეთი მაგარი Chevrolet-ით დაგიბრუნდით. და მოდი ამასაც ეხდება კაპოტი. და მოდი ამასაც ავხატოთ კაპოტი, რა ხდება კაპოტის ქვეშ და რა მოტორი უდევს ძმა. ძალიან მაგარია. და მოდი დავკეტოთ და ავხატოთ საბარგული, ვნახოთ ჩვენ მანქანას საბარგული რანაირი აქვს. ვნახოთ, აბა, ვნახოთ და საბარგული ძალიან პატარა აქვს, მაგრამ არა უშავს ეხა სპორტული მანქანაა მაინც, არაფერი საოჯახო და რაღაცა და წავედით ეხა მეგობრებო. ტესტ დრაივი გავაკეთოთ ჩვენ და ოპა, ამასაც კარები იღება და ისე ჯდება ადამიანი. ძალიან კარგი და მოდი ხმას მოусმინოთ. ანუ ძალიან კაი ხმა აქვს რა. მე მომწონს და ვა რა სწრაფია, ეხა დაუტუნინგებელია და რა სწრაფია, მიყადავები? აბა ეს ავტობანზე ეხა როგორ წავა და რანაირად წავა ვნახოთ. სანამ ავტობანზე წავალთ, ბარემ აქ მოსახვევია. სანამ ავტობანთან მივალთ და მოდი ცოტა ვიდრიფტავთ. ეხა არა, იმ მანქანაზე კარგად კი შეძლები ამას დრიფტი, რა გინდა? ვა, რა შევედი მოსახვევში. არა, აქ არ უნდა დამეტონოზებინა. კაი, წავედით, ეხა ძალიან ნუ დავხარჯავთ პაკრიშკებს და რაღაცას. ნუ გავხეთქავთ. წავედით ეხა მეგობრებო, ჩვენ უნდა გავატაროთ ეს ავტობანზე და უკვე 150, 160, 170 და აქ მოსახვევია და ფრთხილად უნდა ვიყოთ ეხა. ცოტა გაზ უნდა ავუშვათ მერე. ავუშვათ, მოდი. ოპა, ოპა, კუდი მოიგდო, კუდი მოიგდო. კაი, წავედით ეხა უნდა გავაჭიმიოთ ამ მანქანას. წავედით, ჩემი აზრით ერთი 300-ით მაინც წავა. რაღაც ძალიანაც არ მგონია რომ 300-ით წავიდეს, მაგრამ კი, ეხა რო ვეწვალო წავა. ეხა ამნაირი ავტობანი გასრიალებული რო იყოს წავა, მაგრამ ოპა, ოპა. მე გადავე ბიჭო, ეს რო 300 წავიდეს ეხა. ბენზინი გველევა. ოპა, 81, 83. მიდი ბიჭო. თითქმის 300. მიდი ბიჭო, ცოტა დარჩა. მე გადავები, ნახეთ სანამდე ავედით. 300 კილომეტრ/საათი. ეს რა არის და შევჭეჭყეთ ძალიან მაგრამ მიღადავები. კარგით მეგობრებო, მე ამით დაგემშვიდობებით. მოიცადეთ. თუ კარი რატო დარჩა? გაბაგა ალბათ, არ ვიცი. თუ მოგეწონათ ვიდეო, დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და მეტი სხვა ვიდეოებისთვის აუცილებლად უნდა ავიყვანოთ ეს ვიდეო 10 ლაიქზე, უნდა ავიდეთ კიდევ 2000 გამომწერზე, ანუ ვიდეოებს ისე დავდებ, მაგრამ 2000 გამომწერზე უეჭველი უნდა ავიდეთ, ჯერ 200-ზე ავიდეთ, 1200-ზე და მერე ვნახოთ 2000. კარგით. თუ მოგეწონათ ვიდეო, კიდევ შეგახსენებთ, დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და ნახვამდის, მე კი შეგხვდებით შემდეგ ვიდეოებში.